თვის არ ყოფილა გასაკვირი საერთაშორისო გამჭვირვალობის მხრიდან ამგვარი დასკვნის გაკეთება, რამდენადაც არაერთ სასამართლო პროცესს ვესწრები პირადად, იმ პროცესებს, რომელზეც მთელი საერთაშორისო საზოგადოება შეთანხმებულად საუბრობს, რომ ეს გახლავთ პოლიტიკურად მოტივირებული სასამართლო პროცესები. ყველა ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ პროკურატურას არ გააჩნია შესაბამისი არგუმენტები, მტკიცებულებები. ერთადერთი, რასაც პროკურატურა ემბოლტყობა, ეს გახლავთ მოწმის ჩვენებები, რომლებიც ის შემთხვევაში არის იძულებით, შანტაჟითა და დაშინების შედეგად მიღებული. აქედან გამომდინარე, ნამდვილად იძულებული ვართ, რომ ვაღიაროთ, რომ დღეისათვის საქართველოში არის ისეთი პროკურატურა, რომელიც პირდაპირ ასრულებს პრემიერ-მინისტრ ივანიშვილის დავალებებს. წარმოდგენილია დასკვნაში ის პრინციპები და ის ზოგადი შენიშნული დარღვევები, რაც არის, მართლაც ვეთანხმებით. ყველაფერი არის წარმოჩინებული, თუ სუსტად იყო წარმოდგენილი პროკურატურა, რატო ვერასაბუთებს ის განაჩენს და რატო გამოაქვს სასამართლოს დაცვის სასარგებლო გადაწყვეტილებები. მარტო უდანაშაულობა მტკიცდება ყველა საქმეში, არამედ ის დასტურდება, რომ ყველა იმ პირების მიმართ, რომელსაც მე ვიცავ სასამართლოში, კონკრეტული დაკვეთა არსებობდა ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ისეთ ფაქტებზე ხდება მათი პასუხისგებაში მიცემა და ისეთ დროს, რომ ამას მხოლოდ პოლიტიკური ანგარიშისტორება შეიძლება დაარქვას ნებისმიერმა ადამიანმა. ჩვენი ანგარიში გვექნება გამოცემული სექტემბრის თვეში, სადაც მიმოვიხილავთ იმ კონკრეტულ პრობლემებს, რომელიც კონკრეტულ საქმეებში დაფიქსირდა. ანუ განსხვავებით სხვა სისხლის სამართლის საქმეებისგან არის ძალიან აქტიური პროცესები იმ კუთხით, რომ დაცვის მხარე ძალიან აქტიურობს განსხვავებით სხვა შემთხვევებისა და საკმაოდ შეჯიბრებითია პროცესი. ძირითადად მაინც მოწმეების ჩვენებებზე არის აგებული ეს და ასევე არის შემთხვევები, სადაც პირდაპირი მოწმე არის ძალიან იშვიათი. ანუ პირდაპირი მოწმე, რომელიც კონკრეტულად აღწერს ფაქტს. უნებრივია, როდესაც საქმე არის გამყარებული მტკიცებულების რამდენიმე სახით, როგორიც არის მოწმის ჩვენებანი, მთიერი მტკიცებულებები და სხვა, საქმე არის ბევრად უფრო მყარი. მაგრამ ჩვენ იმასაც ვერ ვიტყვით, რომ თუ მხოლოდ მოწმეების ჩვენებაა, მაშინ ამას აზრი არ აქვს და საქმე არ უნდა წარიმართოს.